აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ბიუჯეტი 3 377 500 ლარით იზრდება. ცვლილება შეეხება ჯანდაცვის სფეროს გაძლიერებას, განათლებისა და კულტურის სფეროს დამატებით ხელშეწყობას და ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას. მივიღეთ ცვლილებები ბიუჯეტში. ძალიან სოლიდური მატება აქვს ჩვენს ბიუჯეტს. მთელი რიგი დისკუსიები გაიმართა და აი ამ დისკუსიების შედეგად საბოლოო ჯამში შევჯერდით, რომ ეს ცვლილება არის მისაღები. დაახლოებით 1,5 მილიონი ლარი მიემართება მდევნილთა საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებას კომპაქტურ ჩასახლებებში, ჯანდაცვის პროგრამების მიმართულებით გაზრდილი მოთხოვნის გათვალისწინებით დამატებით დაფინანსების გამოყოფა, მათ შორის ამბულატორიული კლინიკების, პოლიკლინიკების აღჭურვა, მოდერნიზება, რეაბილიტაცია. 300 000 ლარზე მეტით იმატებს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტი. ყველა თანხა გამჭვირვალედ და აბსოლუტურად საჯაროდ იქნება დახარჯული.